გარკვეული მარაგი ხა უკაცრავად თუ შეიძლება ჩვენ ვაჩვენებთ კადრს შეგიძლიათ გამატაროთ იმარა ახენა ხალხია გიდედა თუ შეიძლება როგორმე უნდა გაგვიშვათ რომ ჩვენც ნახოთ ტვირთი როგორ ჩანს ადგილზე ძღოლით საუბრობს მეტრზე ერთი ქუჩა იყო ეს დარჩენილი რომელზეც ჩამოვედი და აქ შეგვაფერხა საპატრულო მარო კრიმინალურმა პოლიციამ გაგვაჩერა და მოგთხოვა რომ გორს რო აღარ გაიგზელები და მოძრაო აქ არის მხოლოდ ქვიშა რომ აქ არის მხოლოდ ქვიშა და შეშა კარვის კარვის დასამაგრებელი კარვებისთვის განკუთვნილი კარვები რო არის ხარი რო არის აქ არის მხოლოდ ქვიშა და შეშა აქ არის მხოლოდ ქვიშა რომელთაც მაგრდება კარვები ანუ კარავს აქ ფეხები რომელზეც უნდა დამაგრდეს ქვიშასთან რომ იყოს მყარად რომ ღამის გათენება შეძლონ აქტივისტებმა ძალიან მარტივი არის და კრიმინალურმა პოლიციამ აღარ გამოგვატარა ამ ქუჩამდე მოведით და ისე ცნობისთვის ყველა ქუჩა აქ აბსოლუტურად მთელი პერიმეტრი აქვს პოლიციას გადაკეტილია ქუჩები ერთი ქუჩა იყო ეს დარჩენილი სალო ანუ თქვენ არ ხართ წინა აღდეგი მანქანის შემოწმების აი რა მოხდა რომ ფლობელი ხართ მანქანის თუ მძღოლი გაგოცხადეთ აქტივისტი ვარ შეულებრივი აქტივისტი ვარ შევხვდით მძღოლი ვერ აგნებდა ანუ ვერ მოდიოდა ყველა ქუჩა გადაკეტილი აქვს და შემოვიყვანეთ ჩვენ. შემოვიყვანეთ და აქ უკვე გაგვაჩერა კრიმინალურმა პოლიციამ. საპატრულო პოლიციამ არ გაგვაჩერა, ანუ საპატრულო პოლიციას აქ მანქანის გაჩერების უფლება, მაგრამ გაგვაჩერა კრიმინალურმა პოლიციამ. და აღარ მისცემთ ხულს გადაადგილების საშუალება, მოტივი არის რომ უნდა შეამოწმონ და კი ბატონო, შეამოწმონ, აქ არის მხოლოდ და მხოლოდ კიდევ ერთხელ ვიმეორებ ქვიშა, რომელიც არის განკუთვნილი კარვების დასამაგრებლად, რომ ღამე აქტივისტებმა გაათენონ და გამოხატონ ჩვენი კონსტიტუციური დიდი მადლობა ჩვენ დაუბრუნდებით კლავიქსადაც არის გიგი უგულავასთან, რადგან როგორც ჩანს